უყურადღებობაზე ჩივის ცაგერის რაიონის სოფელ ოყურეშში მცხოვრები მრავალშვილიანი დედაც ადგილობრივი მკვიდრი უმძიმეს პირობებში ცხოვრობს. ირინა კოპალიანმა გამგეობას დახმარება რამდენჯერმე სთხოვა, თუმცა უშედეგოდ. კონკრეტულად რა პრობლემები აწუხებს მრავალშვილიან დედას ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი ცაგერიდან. ოყურეშში მცხოვრები კოპალიანების მრავალშვილიანი ოჯახის ერთადერთი შემოსავალია 150-ლარიანი სოციალური დახმარება. სოციალურად დაუცველი ოჯახი ავარიულ სახლში ცხოვრობს. ირინა კოპალიანს მაღაზიაში პურისვალი უკვე 500 ლარით დაუგროვდა. ვილას მომგები, ფიქრობარ ბავშვებს რა ვაჭამო და აფერ გავიტანო თავი. რა ვქნა, ისეთ მდგომარეობაში ვარ, ხანდახან სახასა გავიქცევი და ავტოებ ყველაფერს მდგომარე. რა ვქნა, ბოთაშვილს რა უკვე. ძვალობ ხასაც, ძვალობ ხასაც. არავინ არაა ჩემი დამხმარე. მიუხედავად იმისა, რომ ჯანმრთელობა აეწყობს ხელს, არანორმალურად შრომობს. მისი საშრომი პირობები რა არის? ტყეში თუ რაღაცას მოჭრის, ეშას აღარა ეს. სხვა შემოსავალი ეკონომიური არაფერი არ არის. ბავშვებია და კიდეც 4 ბავშვოს და პატარები არიან. ერთი ამთავრებს სკოლას, დაამთავრა წელს, საწავიდეს. პროფესიულ სასწავლებელში მიდის, ხო? და დაწყვეტა იქ წავიდეს. აი როგორ არჩინოს ამ სოფლიდან ქალაქში ბავშვი? ოთხი შვილის დედამ სოფლის რწმუნებულს დახმარება რამდენჯერმე სთხოვა, თუმცა უშედეგოდ. ოჯახმა სოფლის გამგეობისგან 100 ლარიანი დახმარება მხოლოდ ერთხელ მიიღო. განცხადება შევიტანე ოთხჩენ. არავინ პასუხი არ მომცა. სადაც კიდევ იქ წადიო, სადაც კიდევ იქ დარეკეთო. რა თქვენ არ შეგვიძლიაო მეტი და რა ვქნათ? ჩვენ გაგებს რო ვთხარი ასე მეცხრო ვარ, რა ვიციო მე, არაფერი არ შემიძლიაო მე. ოყურეშის რწმუნებულის მამუკა მამარდაშვილის თქმით კოპალიანების პრობლემა მალე მოგვარდება. დაგენებულია მაქსაკისკი და შეზების დაგვარად ალბათ მოგვარდება. დაგენებული არის ალბათ. ცაგერის მუნიციპალიტეტში კოპალიანების მსგავსად მძიმე პირობებში არაერთი ოჯახი ცხოვრობს.